მოგესალმა ბით დია ჯიზე მუსიკოსმა ელისო ბოლქოძემ პოლიტიკაში მისი მოსვლის მიზეზი გადაცემაში ნოესთან განმარტა მისი თქმით მთავარი მოტივატორი ბიძინა ივანიშვილი და ის მოვლენები იყო რაც ქვეყანაში 2012 წლის შემდეგ დაიწყო მე იმიტომ შემოვედი პოლიტიკაში რომ ვადევნებდი თვალყურს 2012 წლამდე და მერე მოვლენებს და ძალიან დიდი აღმოჩენა იყო ჩემთვის რომ საქართველოს ყავდა ისეთი ადამიანი როგორიც არის ბიძინა ივანიშვილი ჩემთვის ეს იყო შეუცნობელი ადამიანი რომელიც შემოვიდა ქართულ სივრცეში და ძალიან მაინტერესებდა მიყვებოდი მას ტელევიზიით არ ვიცნობდი საერთოდ რაღაც ძალიან დიდი იმპულსი იყო ეს ჩემთვის. განაცხადა ბოლქვაძემ გადაცემა ნოესთან ინტერვიუში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.